ჯანდაცვის მინისტრის თქმით კლინიკებს ტოცილიზუმაბის შეძენის საშუალება ექნებათ ეკატერინე ტიკარაძის თქმით ჯანდაცვის სამინისტრო შეეცდება რომ აღნიშნული პრეპარატი კლინიკებში თანაბარი რაოდენობით გადაანაწილოს. მან ასევე აღნიშნა რომ კლინიკებს საშუალება ექნებათ ეს პრეპარატი არაგაზრდილი ფასით შეიძინონ რაც არაერთხელ დაფიქსირდა როგორც პრობლემა. რამდენადაც ცნობილია პრეპარატის შემოტანა გრძელდება და რამდენიმე კლინიკა მის უკვე შეიძინა. ტოცილიზუმაბთან დაკავშირებით ყველა ფარმაკოლოგიურ კომპანიას აქვს დავალებული და ასევე თვითონ თავარ მომწოდებელს თან ჯანდაცვის სამინისტროს არაერთი კომუნიკაცია ჰქონდა და ჩვენ გვაქვს დასტაბილურებული ფასი ამ პრეპარატთან მიმართებაში და კლინიკებს აქვს საშუალება რომ შეიძინონ ეს პრეპარატი არაგაზრდილი ფასით რაც არაერთხელ დაფიქსირდა როგორც პრობლემა და ასევე დაფიქსირდა პრობლემად რომ კლინიკები ავალებდნენ პაციენტის პატრონებს პრეპარატის შეზღუდვას ეს არის ყოველად მიუღებელი კლინიკების ვალდებულება არის რომ ისინი უზრუნველყოფილი იყვნენ ყველა იმ პრეპარატით რომელიც პაციენტის კლიენტების საუკეთესო ინტერესებს ემსახურება და ემსახურება მათი ჯანმრთელობის უსაფრთხო გამოსავლებს. დღესდღეობით რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არის შემოტანა გრძელდება ისევ მოხდა ის რომ გარკვეულმა კლინიკამ შეიძინა გარკვეული მარაგი რომელიც იმ მომენტისთვის მას არ ესაჭიროება და ჩვენ რა თქმა უნდა შევეცდები და ამ პროცესში მივიღოთ მონაწილეობა და მოვახდინოთ პრეპარატის თანაბარი გადანაწილება.